ძვირფასო მაყურებლებო, მოგესალმებით. დღეს ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას „მე ვსვამ კითხვებს“. ისევ ყურადღებით ვადევნებთ თვალს მსოფლიოში მოვლენებს და რა თქმა უნდა პირველ რიგში ევროპაში რაც ხდება. რატომ ევროპაში და რატო გვაინტერესებს საქართველოს, იმიტომ რომ ჩვენ გვინდა ამ ტერიტორიას შეუერთდეთ და ერთად ვიცხოვროთ და ერთად შევქმნათ ჩვენი მომავალი. მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ადამიანი ვერ ანსხვავებს ევროპის ცნებას და ევროუნიის ცნებას. ეს არის აბსოლუტურად სხვადასხვა მნიშვნელობის ტერმინები. ჩვენ ვისაუბრებთ იმაზე, რაც ხდება ამ ქვეყნებში. როგორც ვიცით, ძალიან დიდი დაპირისპირება ხდება მოსახლეობის და მთავრობებს შორის. რატო? იმიტომ რომ სოციალური პაკეტები ეს გაუქმებების მცდელობა არის. მომენტალურად თითქმის ყველა ქვეყანამ მოაწერა ხელი ამ პაკეტების გაუქმებაზე და მოსახლეობა ელოდება ბოლო ინსტანციას, ანუ და საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების მიღებას. ეს რას ნიშნავს, რომ ეს არის ბოლო წვეთი, რის შემდეგაც ხალხი ყოველ შემთხვევაში ესე ჟღერს მოსახლეობიდან, რომ ამის მერე უკვე დაუმორჩილებლობის პროექტს განახორციელებენ. ეს ნიშნავს, რას ნიშნავს ტოტალური დაუმორჩილებლობა? როცა წვიდავს ქვეყანაში ყველაფრის მოქმედება, ყველაფერი ჩერდება და პრაქტიკულად ქვეყანა პარალიზებული ხდება. წარმოიდგინეთ, რომ ესეთი უკმაყოფილება, რომელიც ამ ქვეყნებში ხდება და არც ერთმა ქვეყანამ უარი არ თქვა ამ პაკეტზე. რატო? კითხვები ჩდება. რატო აგრძელებენ მაგ პოლიტიკას? მეორე მომენტი, როცა ჩვენ ამ სხვათაშორის ერთად გადაცემაში ეს უკვე ვახსენეთ, რომ პირველი რაც იქნება, ეს იქნება სოციალური დარტყმა, მეორე იქნება სამედიცინო პაკეტის გაუქმება. და როგორც ხედავთ, დღესდღეობით უკვე გამოიკვეთა ეს დაპირისპირებაც. აღმოჩნდა, რომ სამედიცინო სფეროსთვის არ ყოფნის ფული და მილიარდები აკლდება და ეს რას ნიშნავს? რომ სადაზღვეო კომპანიები, რომლებიც იხდიდნენ, ჩვენ მაგ ფორმით ვარსებობდით ყოველ შემთხვევაში ჩეხეთში, გერმანიაში და ესე შემდეგ ამ ქვეყნებში, რომ ეს დაირღვევა და დაიშლება. ამ აწყობა ამ პროექტის გრძელდებოდა არაერთი ათეული წელი, რომელი იმ ფორმით, რომლითაც არსებობს. და დაშლა ძალიან ადვილია და აღდგენა რამდენხანს გასტანს არავინ არ იცის. რას ნიშნავს ეს, რომ ხალხი ვერ შეძლებს წამლების ყიდვას? ის წამლები, რომელიც ეხლა, სხვათაშორის ალბათ თქვენ ბევრმა არ იცით, რომ ევროპაში ბევრ ქვეყანაში წამლების უკმარისობა არის. როგორც წინა წელიწადს იყო, უკმარისობა ძალიან ჩვეულებრივი წამლების, ისეთის როგორც ანტიბიოტიკების უკმარისობა იყო, ესევე სხვა წამლების. და ეს წარმოიდგინეთ იმ ქვეყნებში, სადაც არის უდიდესი ფარმაცევტული კომპანიები. და რა თქმა უნდა, კითხვა ჩდება, როგორ შეიძლება ამ ქვეყნებში იყოს წამლების უკმარისობა? ეს შემდეგი მომენტი. რა ხდება? ხდება აი ამ ფონზე, როცა ეგეთი დაპირისპირება არის და როცა მე თქვენ მოგიყვანთ მაგალითად ჩეხეთზე, მაგალითად პენსიონერებს აკლებენ თითო პენსიაზე დაახლოებით 7000 კრონს და ამ ფონზე სახელმწიფო იმატებს 11000 კრონს. გასაკვირი არ არის ეს ტენდენცია, რომ სახელმწიფო გადადის ისედაც დიდი ხელფასებით? სხვათაშორის ოპოზიცია მაგას არაერთხელ მიუთითებს თავრობას, რომ ძალიან დიდი
ხელფასები აქვთ პოლიტიკოსებს და ეს უნდა იყოს თავისთავად რაღაცნაირად რეგულაცია უნდა მოხდეს და ამის ფონზე არანაირად არ შეიძლება რომ პენსიონერებს, ბავშვებს და სოციალურ დაუცველ ფენას ართმევს ფულს და შენ თვითონ იმატებ ამ ხელფას. კითხვებია ხო? რა თქმა უნდა კითხვები. ამის გარდა კიდე რა ხდება? მაგალითად ჩეხეთში გადაწყვეტილება მიიღეს რომ დპჰ-ს მომატებს. ეს ამ ფონზე, როცა ესეთი დაძაბულობა არის, მაგრამ ერთ-ერთი ძალიან კარგი გამონაკლისი არის პოლონეთმა მოხსნა ეს გადასახადები და თითქმის მთელი ევროპა ახლა მომენტალურად დადის პოლონეთში პროდუქტების და ყველანაირი სურსათის და ის რაც არის ოჯახისთვის საჭირო მაგის საყიდლად. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მომავალ გადაცემაში განვიხილავთ ძალიან სერიოზულ თემას, იმიტომ რომ მე დაუკავშირდი ჩვენ მეგობრებს იტალიაში, იმიტომ რომ მე მჭირდება დასტური როგორც ევროპელებისგან, რომ მარტო ჩემ სიტყვებს არ ეყრდნობოდეთ. შესწავლა მიმდინარეობს იმ პროექტის, რომელიც არის განკუთვნილი მთელი ევროპისთვის. ჩეხურად ეს ჟღერს ზელენა დოჰოდა პრო ევროპუ, ანუ და გრინ დილ, და ანალოგიურად შესწავლა მიდის სხვადასხვა ქვეყნებში, რომ რას გვიპირებს ეს ხალხი. ჩვენ ყველანი ვხედავთ, რომ ყველაფერი ხდება იმისთვის, რომ ევროპა ჩაეთრიონ ომში. ყველა სახელმწიფო მოქმედებს ერთი სცენარით. და ყველაზე გასაოცარი რაც არის, მიმდინარეობს განზრახულად პროდუქტების განადგურება. თავიდან მე მაგას ვერ უკავშირებდი ამ პროექტებს, იმიტომ რომ მე უყურებდი წლების განმავლობაში როგორ ანადგურებდნენ სურსათის წარმოებას, მაგრამ დღესდღეობით მაგალითად რამოდენიმე თვის წინ ცენტრალური ტელევიზიით გადიოდა გადაცემა, სადაც აღვაჩვენებდნენ, რომ ჰექტრობით ისპობა ვაშლების ბაღები, 15-წლიანი ხეები, რომლებიც აბსოლუტურად ჯანსაღი არის და მთლიანად ფესვიანად იღებენ. კითხვა ისმევდა, რატო უნდა გაანადგუროთ ეს ბაღები? ამხელა დოვლათი არის, მით უმეტეს იმ ფონზე, როცა ესეთი გაჭირვება არის, კრიზისი არის, პროდუქტმა მოიმატა ფასი და ამ დროს მიმდინარეობს პროდუქტის განადგურება. პასუხი იყო, ჩვენ ვერ გავყიდეთ მოსავალი. ანუ და ეს პასუხი ძალიან ბევრ კითხვებს ბადებს და ეს ნიშნავს, რომ ერთი წლის გამო რომ ვერ გაიყიდა მოსავალი, უნდა გაიჩეხოს ხეები. ანალოგიურად ევროპის ძალიან ბევრ ქვეყნებში ანადგურებენ პირუტყვს მიზეზით, რო ეს იწვევს გლობალურ დათბობას. ესეც ძალიან ბევრ კითხვებს ბადებს. ჩვენ პრაქტიკულად აბსურდის თეატრში ვიმყოფებით. არასასურველი სურსათი, ყველანაირად ომში მცდელობა ჩართვის როგორც ევროპის, თავისთავად ჩვენი ქვეყნის და მთლიანად კავკასიის ტერიტორიის, და ადამიანების განადგურება გენეტიკურად. რატო? იმიტომ რომ იმ სურსათს, რომელსაც ჩვენ ვიღებთ, აქვს ძალიან საშიში მოვლენები, რომლებიც მოქმედებს ადამიანის გენეტიკაზე. ამ ფონზე ჩვენ როცა ესეთ გასაჭირში ვართ, გერმანული ფირმა Ectolife-ი ქმნის ადამიანების ფერმას. ეს რას ნიშნავს? რომ იქნება ადამიანის მაგვარი
მაგვარი ეს ადამიანები არ არიან, ეს არის ნუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის ბიორობოტები. ეს ბიორობოტები როგორც ჩანს, ჩვენ შეგვწვლიან უახლოვეს დროში. ანუ და ადამიანებში უკვე საჭიროება აღარ იქნება. ჩვენ რო დაუბრუნდეთ წინა საუკუნეს ამ პერიოდში, იგივე ვითარდებოდა ევროპის ტერიტორიაზე. ანუ და მცდელობა იყო ახალი ადამიანის შექმნის. ამაზე მუშაობდნენ ნაცისტური გერმანია, რომლებზეც სხვათა შორის მაგათი შთამომავლები არიან ახლა მოსულები ევროპარლამენტის სათავეში და მუშაობდნენ ევგენიკაზე. გავახსენებთ მაყურებლებს, რომ ევგენიკა არის ახალი ადამიანის შეცვლა, ანუ და გენეტიკური ცდების მაგალითი. ის რაც ხდებოდა პრინციპში საკონტრაციო ბანაკებში და ახალი ესე ვთქვათ, ახალი ადამიანის ჯიშის შექმნა. და ამ ფერმასაც სხვანაირად კი არ ეძახიან, ადამიანების ფერმა, სადაც ჩვენ ვართ ჯერ უფლის ბავშვები, ღმერთის შექმნილი შვილები. ისინი, რომლებიც დაიბადებიან ამ ფერმაში, საერთო არაფერი არ აქვთ ადამიანებთან, იმიტომ რომ ისინი იზრდებიან აკვარიუმში, დედის და მამის გარეშე, და რა ექნებათ გენშიც ჩადებული და ვინ იქნება, ვინ უკარნახებს აი ამ გაურკვეველ რობოტებს რა უნდა გააკეთონ, ძალიან დიდი კითხვებია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო არისტოკრატია ევროპიასთან, ჩვენ დიასპორასთან, იტალიასთან ერთად, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ახლა ვიკრივებით, ვკრიფავთ ძალებს და გვინდა მოგიყვეთ თქვენ, რაც ხდება სინამდვილეში ევროპაში. ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ, რატომღაც არც ერთი ტელევიზია მაგას არ გადასცემს. მიუხედავად რომ ეს არის იმდენად მნიშვნელოვანი ყველა ადამიანისთვის და არც ერთი ტელევიზია მაგას არ აშუქებს. ამ დროს, როცა ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ აქ უკვე კაცობრიობის გადარჩენის მომენტზეა ლაპარაკი, ჩვენ წვიტავთ იმას, რომ ჩვენ ქვეყანაში ვინ რამდენს ჭამს და ვინ რამდენზე ხდება. ხალხნო, ჩვენი ბავშვების მომავალი არის, ჩვენ მომავალზე არის ლაპარაკი. რატო ვმალავთ, რატო არ ვსაუბრობთ, რატო არ უსმენთ იმ ხალხს, ვისაც ეს ესმის? ძვირფასო მაყურებლებო, მომავალ გვირას ჩვენ მოგიყვებით, თქვენ დიდი სიამოვნებით წარმოგიდგენთ იტალიურ ბარონს რობერტო იონგი ლავორინი დი ორნავო, რომელიც ჩემთან ერთად ილაპარაკებს ამ თემებზე, აი ამ საკვებზე, რომელზეც ჩვენ გვაიძულებენ ამ ევროუნიის გრინ დილის უკვე შემოიტანეს და ბევრ რაღაცაზე ხელი აქვთ მოწერილი. ანუ და ფაქტებზე ვისაუბრებთ, დაგიდებთ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა ამ ორგანიზაციას, ევროპის არისტოკრატიას, რომელშიც ჩვენი თანამემამულეებიც არიან, ამაზე უფრო მეტად ვისაუბრებთ. დიდი მადლობა ქალბატონ ლუარას, რომელიც გადაგვითარგმნის ამ საუბარს. და აი ეს კითხვები, რომელიც ჩვენ გაგვიჩნდება, უნდა ვიფიქროთ მაგაზე. კითხვების მეტი რა არის? პასუხები გვაქვს, ან ჯერ გვეშინია, რომ ვთქვათ, რა პასუხები გვაქვს. ძალიან დიდი მადლობა. კარგად ვზადდებოდეთ, მომავალ კვირამდე.